ძალიან გთხოვთ, ყველას უთხარით, რას ემსახურებოდა პაპის ვიზიტი? ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ? ეხლა მოდი ასე ვთქვათ, რამდენი კაცი მზივართ? 300. აი ხა 300 კაცმა რომ თვალდილამდე ვიფიქროთ ჩვენ. მიხვდებით, ვისთვის ჩამოვიდა? ვერა. ვისო და ვკითხოთ რომ გითხრას, როგორ ფიქრობთ? ვის შეიძლება, აი საქართველოს ვინ შეიძლება იცოდეს, რატო ჩამოვიდა პაპი? გეგულებათ ერთი ადამიანი დამისახელდა, რა? ა პატრიარქსაც არ ეცოდინება ბოლომდე, ჰა? ო, დავიდა, მაგა ბახი არ ფირო, როგორ დავიდა, რატო ჩამოყედი? ანუ საქართველოში არ არსებობს ადამიანი, ვინც აბსოლუტურად ზუსტად იცის, რატო ჩამოვიდა პაპი. მეთანხმები? ერთადერთი ადამიანი პაპი, მაგრამ პაპის გვეთყოდა ბოლომდე სიმართლეს. ესე იგი, ჩვენ ახლა ასეულობთ თავი ვიმტრიოთ, რატო ჩამოვიდა პაპი არ გვეცოდინება. ესე იგი, ახლა მეორე, როგორ უნდა მოვიქცეთ? ახლა მაგათაც ვიფიქროთ, როგორ მოვიქცეთ ჩვენ? მინერვიულოთ. მაგრამ ახლა კითხვა მაქვს, ხომ მეტყვის თქვენ შორის ვიღა ჩვენი ადამიანი ადგება და მეტყვის, მამაო, იმა რა გვაქვს ანერვიულო? ახლა ვიფიქროთ, რა გვაქვს ანერვიულო? ვიღაცა მთქვაო, როგორ არა გვაქვს ანერვიულო? რა? რა და რო გავკათოლიკდეთ? ესე იგი, თუ ჩვენ ისეთი ერი ვართო, ერთი რო კათოლიკე ეპისკოპოსი ჩამოვიდა, თუნდაც პაპი იყოს, მაგრამ ეს ეპისკოპოსი, ერთი კათოლიკე ეპისკოპოსი ჩამოვიდა და კათოლიკე და კათოლიკე, ჩვენ რა ღირსი ვართ ქრისტიანობის? ესე იგი, წარმოგიდგენთ, ამდენი ხანი მე თუ ლაპარაკობ და ხალხი არ გახდა მართმადებელი, მაგრამ ერთი გაიარა და გახდა კათოლიკე, დამოკულები ვართ, რა ამ ხალხს რა გავლაპარაკო? მე ჩემ ერზე ესეთი ცუდი შეხედულების არა ვარ. მე მიმაჩნია, რომ ჩვენი ერი ძალიან ღრმა და ბრძენია. კი გვაქვს ცოტა ესეთი მანიაკალური გამოვლენები შეგადაშენ, ვერ ხვდებით, საით წავიდეთ ხოლმე, მაგრამ არა უჭირს. სამაგიეროდ ჩვენ მაინც გვაქვს სიმძნე და მე მეეჭება, რომ ქართველი კაცი გაიარა ივან პაპმა ერთხელ და გავკათოლიკდი. რომ მოგვაქციოს ესეთი, აი ხო შეიძლება რომ მოგვაქციოს კათოლიკობაზე. ბიჭო, სამომიგინე. ეს დახლობთ იცი და გავს რომ აი მაგალითად შენ მოედაზრო იღებ გუნდს და შენ არა გაქვს იმის პრეტენზია რომ მოუგო შენ მოედაზე გუნდ, ანუ შენ ტერიტორიაზე შემოვიდა ერთი კაცი, როგორ უნდა მოგაქციოს? აბა რა ვქნათ, შენ მოაქციე. აი არ შეიძლება რომ ჩვენ მოგაქციე. აი როგორ მოგაქციე? ძალიან ხوار მოაქცევა ადამიანს, რას ისოს მოქცევა? ძმურ ვითარებაში დავჯდეთ და ვისაუბროთ. ნუ შენ კაი კაცი ხარ, კეთილი კაცი ხარ. აი კათოლიციზმი ამას ამბობს. იცოდა, მე ვფიქრობ, რომ თქვენ შეიძლება არ იცოდეთ რა არის მართლმადიდებლობა. მართლმადიდებლობა ესეთი სიყვარულია და დაანახო ეს სიყვარული. დაანახო ეს სიღრმე. დაანახო ეს სიდიადე. გესმის გრიგოლ პალამამ რომ დაანახა ყველას მე 14 საუკუნეში. საოცრად დაანახა მართლმადიდებლობის სიდიადე თესალონიკის მთავარ ეპისკოპოსმა გრიგოლ პალამამ. დაანახე ესე. ჰებიმას კაცი გახდა მართლმადიდებელი, სამთელი მართლმადიდებელი კათოლიკური სამყარო გახდა მართლმადიდებელი. ნუ პირობითაც. ანუ მე ბევრი აჟიოტაჟი იყო, ახლა ხო სერიოზულად ხო თუგინად ვისაუბროთ, ბევრი აჟიოტაჟი იყო ამასთან დაკავშირებით, ატეხილი და მე სიმართლე გითხრათ ვერ მივხვდი რატო იყო ეს აჟიოტაჟი ატეხილი. იმიტომ რომ მე ვისაუბრია არა მართლმადიდებელ ადამიანებთან, მათ შორის ხო, არა მართლმადიდებელ ადამიანებთან ჰქონია ყოფითი ურთიერთობა და რავი, არანაირი პრობლემა არ ჰქონია. არ გავხდარ ვარ სხვა კონფესიის და სხვა რელიგიის მიმდევარი მე პირადად. იმათთან ურთიერთობაში. მე ყველგან ვცდილობდი, რომ მეჩვენებინა, რომ მართლმადიდებლობა აკეთილშობილებს ადამიანს. დიდი აი უფალეამოს, რომ იყავით ნათელი ამ სოფლისა და ისე ბწყინავდეს ნათელი თქვენი წინაშე კაცთა. რომ ხედავენ რა ამ ნათელს, სხვები, რომელსაც ეს ნათელი არ აქვს, იწებდნენ ღვთის ძიებას და დიდებას. შენ ხო ხარ მართლმადიდებელი, შენ ხო გაქვს პრეტენზია, რომ შენ გაქვს ეს ნათელი? ბიჭო, ეს ნათელი დაანახე, დაანახე. ჩამოვიდა კაცი, შენთან თავს მეხფური, დაანახე. სტუმართმოყვარეობა გამოიჩინე და დაანახე ეს ნათელი. მუშტებს თუ გიუქნე. და ჩვენ ადვოკიდო აი ეს არ ვიცი, მე მაგალითად პრობლემას ვერ ხედავ რა. იმაში ხედავ პრობლემას, რომ ჩვენ ნათელი არ დავანახე, ნათელის დანახვა თუ ვერ შემძლეთ, რა ვიცი, შეიძლება შემძლეთ, მე რა ვიცი. და კიდევ ერთი, თუ ვინმე ფიქრობს, რომ
ის რო ჩამოვიდა კათოლიკურ მისიას გააძლიერებს მე და მართლმადიდებლობა დაკნინდება მე მაპასუხი რომ მართლმადიდებლობა საქართველოში კნინდება იმით რომ ჩვენ როგორც ეკლესია არ მისიონერობთ არ მისიონერობთ ჩვენ არ ვავრცელებთ იმ ნათელს რომელიც მართლმადიდებლობაშია ამას ან არ ვაკეთებთ ან ძალიან უხარისხოდ ვაკეთებთ ჩვენი პრობლემა ჩვენშია და არავითარ შემთხვევაში იმაში რომ ვიღაცამ გაიარა საქართველოში